ჩვენ შეგვიძლია ზოგადად ვთქვათ, რომ შვიდ ვითარება არის სამეგრელოში, თუმცა წალენჯიხაში დაახლოებით ერთი საათის წინ ჩაქრა სინათლე, წავიდა სინათლე სწორედ იმ ოთახში, სადაც მიმდინარეობდა ხმების დათვლა. დიახ, და შემდგომ დაახლოებით 20 წუთი საქართველოს მასშტაბით ხდება შუქი უბნებზე, რომელიც რაღაც საეჭვო დაბეჭდილებას ტოვებს. ბევრგან წავიდა, აქ თუ კონკრეტულ ერთ უბანზეა საუბარი. შემიძლია ვთქვა. Წალენჯიხის პირველ უბანზე წავიდა, ნაცადი ტრენდი არის ზუგდიდში, გასულ წელსაც წავიდა ორ უბანზე შუქი ზუგდიდში და იყო, ასე ვთქვათ, სიტყვიერი დაპირისპირება, გამოიწვია გაღიზიანება მხარეების და იგივე სცენარი იყო წალენჯიხაში, დაახლოებით 9:30 საათი დასჭირდა შუქის მოსვლას და რა თქმა უნდა რთულია გაიგო, რა ხდება უბანზე, სადაც არ არის შუქი. თან საინტერესოა, რომ შუქი წავიდა მხოლოდ იმ ოთახში, სადაც იყო მიმდინარეობდა ხმების დათვლა, სხვა ოთახები იმავე შენობაში იყო სრულიად ნათელი. კლასიკური მაგალითი იმის, როგორ ყალბდება წალენჯიხაში არჩევნები, ესე სახალხოდ, საჯაროდ, ერთი წუთი მიმიშვი. თქვენ ახლა ხედავთ რა ხდება შიგნით და კარგად ხედავთ, რომ ყველა ოთახში შუქია. აი, ხედავთ. და ამას ეძა. შუქი რო არა გაქვთ, ეს არაფერია. მადლობა უფასოა რიგით, მადლობა. გასაგებია, ეს ეს ნახეთ რა, კიდეც რო დაგვცინიან რა. ესე იგი მარტო იმ ოთახში არ არის შუქი. და დაგვცინია რომ ეს არაფერი არ არის, რა მოხდა მერე?